მეგონი ჩანს კარგად. წარმოგიდგენთ ჩემ თავს, ვარ ივანე ბერიტაშვილის სახელობის გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვეჯინის საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელი ნინო გაბიტაშვილი. კომპლექსური დავალება განხორციელებულია მე-6 კლასში. მათემატიკაში მიმართულება რიცხვები და მოქმედებები, ეს არის ინტეგრირებული გაკვეთილი ხელოვნებასთან და ხელოვნებისაში მიმართულება შემოქმედებითობა და პრაქტიკა. მათემატიკა სამიზნეცნება მოქმედებები რიცხვებზე, საკითხები ქვესაკითხები, ნატურალური რიცხვის დაშრა მარტივ ამრავლებად, რამდენიმე ნატურალური რიცხვის უდიდესი საერთო გამყოფი, ხოლო ხელოვნებაში საკითხი ქვესაკითხები იყო სახვითი ხელოვნების საშუალებები, ფერი, ძირითადი და შედგენილი, ცივი და თბილი. წარმოგიდგენთ კომპლექსურ დავალებას, საკვანძო კითხვა, როგორ ამარტივებს რეალური პრობლემების გადაჭრას, რიცხვების თვისებებისა და მათზე მოქმედებების ცოდნა. კომპლექსური დავალება ასეთია: სალომე სურს, რომ სადღესასწაულო სუფრა გააფორმოს ყვავილებით და მიაკითხა ერთ-ერთ საუკეთესო ყვავილების მაღაზიას. დათვალიერების შემდეგ არჩევანი ტიტებზე გააკეთა. მაღაზიაში წარმოდგენილი იყო ტიტების 5 ფერი: ცისფერი, ყვითელი, იასამნისფერი, ვერცხლისფერი და წითელი, მაგრამ მათი რაოდენობა შეზღუდული აღმოჩნდა. ვერცხლისფერი იყო მხოლოდ 18 ცალი, ყვითელი 24, ლურჯი 30, იისფერი 25, წითელი 95. დაფიქრებისა და სიტუაციის გაანალიზების შემდეგ სალომემ გადაწყვიტა ამ მაღაზიიდან წაეღო ყვავილები, მაგრამ თანამშრომლებს თავისი მოთხოვნებიც გააცნო. დაამზადონ ყვავილების თაიგულები ან კალათები და მათი რაოდენობა იყოს მაქსიმალური. თითოეულ კალათასა თუ თაიგულში ჩადონ თანაბარი რაოდენობის თითოეული ფერის ტიტა, თაიგული ან კალათა იყოს მრავალფეროვანი. შენი დავალება: დაეხმარეთ მაღაზიის თანამშრომლებს, რომ შეასრულონ მოხმარებლის ყველა მოთხოვნა და შეუნარჩუნონ მაღაზიას საუკეთესო სტატუსს. უპასუხე კითხვებს: რას ეწოდება ნატურალური რიცხვის გამყოფი? დავალებაში მოცემული რიცხვებიდან რომლებს შეიძლება ჰქონდეთ საერთო გამყოფები? რამდენი ასეთი ვარიანტი არსებობს? რა ხერხით ხერხებით იპოვით რამდენიმე ნატურალური რიცხვის უდიდეს საერთო გამყოფს? ამ მოცემაში დასმული რომელი პრობლემის გადაჭრაში დაგეხმარებათ უდიდესი საერთო გამყოფის გამოთვლა? დაფიქრდი, რომელი სიდიდე განაპირობებს კალათების მრავალფეროვნებას? როგორ უნდა აღმოჩნდეს თაიგულში თანაბარი რაოდენობის თითოეული ფერის ტიტა? რა გამოთვლები დაგჭირდება? პრეზენტაციისას ნათლად აჩვენე, როგორ გადაჭერი პრობლემა და აღწერე პროცესს. დავალებაზე მუშაობა: მოიძიეს მოსწავლეებმა ინფორმაცია, განაზოგადეს წესები, შეასრულოს თემის შესაბამისი სავარჯიშოები, რისი მეშვეობითაც შეძლეს რეალური სიტუაციების მოდელი შექმნა. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის დრო იყო 2 კვირა. გამოვიყენე მე განმავითარებელი შეფასების ინსტრუმენტები: შესასვლელი ბილეთი, კვიზი, კითხვების დასმა. მოიპოვე ინფორმაცია მოსალთა წინარე ცოდნისა და ინტერესების შესახებ. შევაფასე საკითხის გაგება, გააზრების დონე და მივაწოდე შესაბამისი უკავშირი. მოსწავლემმა ნასწავლი დააკავშირეს სხვა დისციპლინასთან, კონკრეტულად ხელოვნებასთან, ორივე საგნის სასწავლო ერთეულის ფარგლებში და შექმნეს საერთო პროდუქტი. მოხდა ინტეგრირებული დავალების პრეზენტაცია და შეფასება სოლო ტაქსონომიით. აქ წარმოდგენილია ორივე საგნის ფარგლებში მოსწავლემმა კომპლექსურ დავალებაზე იმუშავეს ინდივიდუალურად. თაიგულებსა და კალათებში ყვავილის განაწილება მოხდა პრეზენტაციის დღეს ჯგუფებში, თითოეულის გამოცდილება საკითხთან დაკავშირებით ჯგუფშივე იქნა გააზრებული და საერთო პრეზენტაციაც იქნა მომზადებული. აქ სურათში ჩანს, რომ სხვადასხვა ჯგუფის ნამუშევრები, ვთქვათ, საერთო გამყოფი, უდიდესი საერთო გამყოფის მოძებნა ერთ-ერთმა ჯგუფმა შეძლო, მაგალითად, ყველა ნატურალური გამყოფის ჩამოთვლით და შემდეგ შერჩევით, ზოგიერთმა ჯგუფმა უპირატესობა მარტივ ამრავლებად დაშლის ხერხს მიანიჭა. წარმოდგენილია ბავშვები, როგორ ნამუშევრები და როგორ მუშაობენ ჯგუფური მუშაობის დროს. მათემატიკური გამოთვლების დამთავრების შემდეგ გაკოცების უფრო საინტერესო სახალიცო და შემოქმედებითი ნაწილი დაიწყო. მოსწავლეები შეუდგნენ ტიტების განაწილებას კალათებსა თუ თაიგულებში, რომელიც ასევე წინასწარ იყო ეს თაიგულები დამზადებული ხელოვნების გაკოცილებზე. სხვადასხვა ფორმის თაიგულებია დამზადებული, როგორც ხედავთ, ფერების მიხედვით. ხელოვნების მასწავლებელი ფასილიტაციას უწევს სამუშაო პროცესს, ანუ ყვავილების განაწილება ხდება კონკრეტულად
კალათებში ნამუშევრების პრეზენტაცია და ხელოვნების მასალების უკავშირი წარმოდგენილი ინტეგრირებული გაკვეთილი მათემატიკასა და ხელოვნებაში დაიგეგმა სწავლების კონსტრუქტივისტულ საგანმანათლებლო პრინციპებზე დაყრდნობით კეთებით სწავლება მოსწავლისათვის სახალისოს ხდის სასწავლო გარემოს შექმნილი იყო ღია მხარდაჭერი გარემო მოსწავლე მაშინაა მოგეხსენება წარმატებული და მოქნილი აზროვნების ქონი თუ მას შეუძლია ერთგვარ სიტუაციაში ნასწავლის განსხვავებულ სიტუაციაში გამოყენება. Mi-a curat treaba să gavam ahuile, este facte, ai acmagaliat chance, cogonas, este samușa oreului, tu ți-a asetit veule, bianu, tavi și complexul, davale de bine, amușe, oare, hvela scona, dar mod genili, ei se dau brunde, bi, penis nevartuit, complexul, davale basta, a credit că este el ca dau hedo. Dacă vreți cu isterico, trameti, uite, oți da o tri lugi, oți da ati isperi, oți da cuti, citeli, oți da cuti. Anu ak chans rom tken ari pikrot ro qela bavshma aichia maksimaluri raudenobis peri anu iqo ak ro rats sheidzleba kalata qopiliqo maksimaluri da maksimaluri raudenobis peri a iqne bavshebi romelmats daushvat aichies upiratesoba mianiches kholoda kholot or pers aseti shesadzleboloba bevri iqo iqo shesadzleboloba aichiat sami perits თუმცა, რადგან მათ ჯგუფური მუშაობისათვის კიდევ ერთხელ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ აი ანალიზებინათ და შეეჯერებინათ თავისი შედეგები და მისულიყვნენ საერთო დასკვნამდე, რაც შეიძლება ისეთი შეჯერებით ოპტიმალური ვარიანტი წარმოედგინათ. Ამ დავალების და ბოლოს უნდა ვითხრათ, რომ შეფასება მოხდა სოლოტაქსონომიით და დასკვნას მოგახსენებთ, რომ ინტეგრირებული კომპლექსური დავალება ხელს უწყობს ინფორმაციის მიღების, დამუშავების, გააზრების, სისტემაში მოყვანის, გაანალიზება, ინტერპრეტირებისა და წარგენა გაზიარების უნერის განვითარებას, ორიგინალური იდეების გამოვლენასა და ხელშეწყობას, ახლის შექმნას, დასმული პრობლემების გადასაჭერად არასტანდარტული გზების მოძიებას, სხვისი მოსმენისა და გაგების უნარის, პიროვნული ღირსების გააზრებისა და დაფასების უნარის განვითარებას, საკუთარ აქტივობას და პასუხისმგებლობის გააზრებას. მადლობთ ყურადღებისთვის. ველოდები კითხვებზე.